მოგესალმებით ჩემი ერთგულო მაყურებლებო, დღესვე წარმოგიდგეთ CS:GO-ს ისევ და ისევ ვისთან? გიორგისთან. არა, ფლეში ღმერთო. არა ღმერთო. აქ არის შემოსულია ერთი მგონი. არა. აუ, არა, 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 დაიხია და შეგვამჩნია. კაროჩე, მეგობრებო, ბაზარი არა. ეხლა იკუშა უკვე რაშვება, იცი? ღვეც გადაიჭერს. იყიდის ახლა აი ამ რაღაც კვერცხობას, ამას, ამას, ამას და წავედა. ვირაშ, წავიდა რუსკი. მაგრამ ახეია მარტო ირაკლი. დადე ბომბი. ქვემოდან, ქვემოდან იქნებიან უეჭველი. სადა არიან ბიჭო? არა, არა, არა. ეჩი გამომივარდა კაც. რა იხია და შეამჩნია. ორა. ოლა ლა, ულებ გძვალ. თვალებში ჩავხედრა ლამაზია, ვარსკვლავთა წვენა. ასე წაუმღერე ნახე? კი. მაგიო. არა, რა, ცელკი ვარ ბიჭო, გეუბნები და არ გჯერათ. ცელკი. ნადირ თუ ხუცესი, მხეც თუ ხუცესი. გასაკეთებ გიო. მე ჩემ გზაზე მოვდივარ, ძმაო. შენ ჩემ პროტეზე მოდიხარ, რა გინდა ირაკლი? დაღურ? ბომბშტებ? მოყალი და ვერაფერ დავდო. აა, ცოტა რაღაცა აკეთე. ნახე, მაგარ ნუ ბურ რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ თუ გამომივიდა კაია. არა, არა, ყველა ბევრი ეგრე აკეთებს, მაგრამ ჩვენში დარჩეს, აგე? იქ შევიდა. დაჭკვიანია ჩე. დედაჭკვიანო. ოთა დიფუ. რა ცელკი ვარ, ვაიმე. ვაიმე, რა ცელკი ვარ, კაცო, ვაიმე. მენა IQ რა. არა. იორგი. შეფასე. ეხოწები. აი? იო. ჩემგან შეფასება რა გინდა ახლა? აი კი უკვე 500. აი ნეტა კონდეს. შემოვიდა, შემოვიდა. შენგენაცვალე. აუ სად გაუტარე უნდა მოსავი. ყვაი აქ და პიპამ პიმპამ პიმპამ ვესროდია გასხა, გასხა და ნახე მოკდა მე. არო, პრალო როლებში ვიღავი შესული უნდა მოსავი. ჩემი ლამის მეზობელი გავაღვიძე. კაროჩე, ახლა მე ბავშვი მომხარ შევარ რა. ხო, ჩემი როლი გავარდო. როლებში თუ შევედი, ვაიმე, ჩავარდი ბიჭო. აუ, გამიწეს და ვერ მოვკალი იქუში. შიგნია ერთი. დადარი? მან და მან შიგნი. შიგნია? ხო. მე და არა, ღმერთო უკნდა ყოფო. აუ, დგ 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 მენა ჯაზია, როკია, ჩემი გამაუბედურა, მუსიკა ჩამირთო. ბაზარი არა, ძმა. მან კოპირაით ქერდაგეთ. არა, ეს. YouTube-ი მაპატიებს, YouTube-ი მე გაბენი შეიძლება. ნაკლეიკები რატო დააკარი მაგას? სტიკერები უფრო. უხდება. ნაკლეიკები. მე წინააღმდეგები გიორგი. მე არ და მე ვასას ვარ და გითხრა. ჩვენში დაც. არა ვისაუბრ. არ მოკვდე გიო. აუ, შევ ჩავარდი ბიჭო, რანუ რანუ ბურსლებს ვაკეთებ ხანდახან მომენტებში. მოკუტი ბიჭო რა. დანაკეთე რა. ვაიმე, 98 ბიჭო. 18. აუ, თავი მოიკლა ჩემი. 9 თავი. ტრალი მეთქი ტრალი. აუ, მე უფრო მაგაროში ვარ შესო. მაგარი ბაზარი არა, ძმა, იმენა მოხოდილი ვარ ჩი. ელა შეხარ როლექსი რაკი. კაი, გაჩერდი ახლა გიორგი. ანუ ყველას უნდა გააგებინო.
Мерцхнаб харис ари 1 гио. Окей, бром. Арда тут дай. Шенс гард გამოხედი, კაცო. ხო. აი, ბიჭო. აუ რა დაადო ჩემიგა. ე, ჭკვიანო. არ მომინდო, აი, მიაყენდა ბიჭო. ადგა ბიჭო. აა, კაი. მართლა? მე დავაყენე ბიჭო, ხარღალაო. მიაყლი. ზანა მაგარია იმენა, ჰა? ვიდეოს ვიღებ მან. მე სხვა რაღაცა ვთქვი, შენ ვაფშე სხვა რაღაცას იძახი ახლა გიო. დანაზე თქვი? ხო. მე რე ძმაო გასაგებია. მე როლებში ვარ შეჭილი. არა, რა. მანქანასთან, მანქანასთან. აი ხია და გაგაობედურა იკუშა. Oh my god. უფ. დაჟე ინგლისურიც რომ მოხუდე? აჰ, ბესტია ვარდო. Oh my god, რო ხი? აი გაჩერდი გიორგი. ან კლანია ბიჭო, ხوار გადაობ. კლანი. ბიჭო, ჩენა ისენ. USB ხوار გადაგივარდა, ბრატ. გაიხარე. აჰა, მომეთ, ჩემი, მომეთ, ისო. ნახედა ნაგილი. სტიკერებია. ჩემი სტიკერებიანი მომეთ, ბიჭო. არ გამიპუჭო, ჩემი ძიზი. სტიკერები აკრია, ბიჭო. ეგ ის პონტია, ინგლისურზე დავდიოდიო. სტიკერები მიკრია, ბიჭო, მომეც. ოპ, ოპ, ოპ. ერთი აქ, ერთი ამანდ, ერთი აქ, ჰავაი მელო უარ. Help me. Help-ი? შელბი. ვაიმე, გადი ბიჭო, არ დავიბლოკე. სად არიან, ბიჭო? ერთი საიძე იყო მან და ერთი აქა. ეს ერთი მოიხსნა, მეორე? აქ იყო ერთი და წამოვიდა უკან. არა, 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 რა. ხეცი ვარ ბიჭო, ნადირი ვარ. ხელები რო გამიშალა ნახე. გენაცვალე ულვაშის გიკმენ ახლა ტუჩებში. აი ხო. აი ცელკი ვარ ბიჭო, რა ცელკი ვარ და ძალიან როლებში ვარ მეგობრები, მე მომპატიეთ ხოლმე. არა ღმერთო. ვაი მეირაკლი ქემოდან. აუ. წამი? ფორმა. კარეთაი. შენ მოდის. შიგნიდან მოდის. შიგნიდან მოდის, კაი. შიგნიდან მოდის, რა ინფოა, ბიჭო? მე ნა 2019 წელს ინფოა რა. შიგნიდან მოდის, მა. Best game of it. აი, ჩემი. შიგნიდან გირაშავს. ვიღაცას ვიღე, ვიღაცას როეთ, შიგნიდან მოდის, მა. ბიჭო, აქი დეკი და შიგნით ესა რა. რა ვქია, ტუნელიდან გირაშავს, ხო ნამეთ, კომაზა. აუ ეს ნახე ბიჭო, მე თავში სარმაზავ ჩემი. იმან გუჩ იმან გუჩანგი არა ბიჭო. იმან გუჩ მაინდა. აუ ამათ ბიჭო. იმან მოჩი მე. ეხლა ნახე პროსტა. ნიკ კომიუნიტი გადაარტყი რა იმათ რა. წელზე? ხო. თუ საათ? ზურგზე. ერთი არ მომყოს. ერთი გარეთ არის ვაფშე. აი რა რა რა. დამიტოვე ბიჭო რა მეჩ. დაუნდობე, დამიტოვე ის კი არ არის ჩემი. აუ ეს აბა. აუ ეს უფრო მაგარია რა, კი, შოთაშოს. დამიტოვე წენი კი არის. ნა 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 ნახე 8-8. შენი რიქლებია. აი მე ბრონი ბიჭო. არ უნდა მითხრათ მეგობრებო, ჩატში არ უნდა დამიწერო, თუ ბრონი არა მაქვს. Oh my god. ელა. ახლა მე გეტყვირა. ელა, ელა მა. ელა, ელა მარინერა. ირაკლი. ფეთქი ვინ მეტი? 90. ის ლოუა. მე 90 ჩვენ მესროდი და არ შემოგა. აბა ჰეძმა. არა, ბაზარია რა ძმა. შორტი.
Was gauflesche? Minus 70 დავაკელდა, შენც დავაკელდა რომ. ამედი რა ტარებს ბრატ? აუ ხوار ჩავარდი ბრატ. აჰ, აი კაცო, რამცდელობა იყო. დაჭიჭაბრა ჩავიდა ბიჭო, გადაო? რამცდელობები გააკეთა. აჰ, ნადირია. ოუ ლალა. რანკაპი მომეცი, გეხვეწები გაბენ, შენ თავს ფიცა ვარ. მეორე ვიდეოა რანკაპი. რანკაპი მომეცი, საჭიროებს გაგიწმენდაო. კარგი. შენი რა, კაი რა გაბენ, გეხვეწები, ხო შეგევედი. აი მე აღარ შემიძლია მეგობრებო, აღარ შემიძლია რა. დაიღალა გაბენისგან, დაიღალა ირაკლი რა. კიდევ 2 ცალი, 2 ან 3 ცალს გავხსნი კიდევ. აჰა, ჯანდაბას, ხრა სტიკერებს მეგობრებო. სტიკერებს? კი. შენას ფიქრობ რა მოვან? აუ, რა მაგარი кейს დაგიტრობა, გიო, ხო არ გადავა. ემოციები არ გამოხატო რა მე ვიდეოში უნდა. აბა, თვალები მაგ დახოჭული მეგობრებო, რამე ეპიკური დამიგდი გევედრები. კრაუნს დაგიგდებს. დიდი არაფერი შეხოთაშორს. გინდა ეს кейსი მოგცე ეს გახსენე. არა, არ მინდა კაცო რა. მაგის ფული სადამ აქვს ახლა? აზიმოვი ამოგივიდა ამაში. ნახე, ნახე. საღორს მა. ნაი სტიკერი. ნიკო! აბაზარია. ნიკო სტიკერი ამომივიდა. არა და მეგობრებო, აი ესენი მინდა, აი აქე და რომელი მეგეხვეწები გევეტრები დამიტროპე რა. დამიტროპე, ხო შეიძლება. ნაის. საღაც მა. აბა გაბენ მაგრათ მეყოლა. აბა მაგრათ გაბენ. მოკლედ მეგობრებო, დღეს მიამიტონ დაგემშვიდობოთ სასტავი. თუ მოგეწონებათ, და ლაიქეთ და კომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ჩაი მეთქი ბიჭო. ჩაო. ჩაი. ჩაო, სასტავი. ჩაი. მაგრათ.